რა პრობლემებზე საუბრობს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარდისუბნის მოსახლეობა და რას ითხოვენ ადგილობრივები ხელისუფლებისგან. ვარდისუბნელები ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად სასმელ წყალს ასახელებენ და ადგილობრივი ხელისუფლებისგან შესაბამისი სამუშაოების ჩატარებას ითხოვენ. მათი თქმით, უკვე 10 დღეა სოფლის ერთ ნაწილს სასმელი წყალი არ მიეწოდება. ნახეთ ნინო ჩორგოლიანის რეპორტაჟი. ვარდისუბნის მოსახლეობა სოფელში სასმელი წყლის მოწესრიგებას ითხოვს. ადგილობრივების განცხადებით, უკვე 10 დღეა რაც მათ ოჯახებს სასმელი წყალი არ მიეწოდება. ვარდისუბნელები ამბობენ, რომ სოფელში არსებული წყალი, რომელიც ამ დრომდე გრაფიკით ორ დღეში ერთხელ მიეწოდებოდათ, სასმელად ვარგისი არ არის და მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ვარდისუბნელები დაზიანებულ ელექტრობოდზე საუბრობენ, რომელიც მათ თავისუფლად გადაადგილებას საფრთხეს უქმნის. ინა კვირის ორშაბათიდან, მთელი კვირა წყალი არ გქონია. დღესაც არ აქვს წყალი. და არც საიმედოს გეუბნება, რომ ორ სამ დღეში გქონდეს წყალი. ამბობს გამგებელია თუ რწმუნებული, ამას ვიზავ, იმას ვიზავ და ეს არ არის პირველი შემთხვევა. ფაქტია და ჩვენ უკვე ვიცით და გვჯერა რომ კაი ხანს კიდე არაფერი არ ექნება. მე 10 დღეა რა წყალი არა გვაქვს. ეხლა რომ მოდიოდა ერთი თვია მე წყალი არ ამივსია. იგეთი შლამი და ტალაპი მოსდევდა, აი სვაგრე ბრუნავდა შიგვედრაში, აგრე ჩაილეკავდა ის შლამი და ნაგავი. ნამდვილად ვერავსო. დაავადებულები ვარ ჩვილო მთელი ხალხი. რაც ვარდისუბანში ხალხი იხოცება, ამდულა ხალხი არც არ იხოცება. სახსრები თავად დაავადებულები ვეღარ, დავდივართ გულმწელი აღარ ვარ გამნაგვისმით. როდემდე ხა გაუძლოთ ამ გაჭირვებულ ცხოვრებას, აზრი არ აქვს. წყალი გვაუნა გქონდეს და ისიც არა გვაქვს ნატურალური წყალი. სხვა არ მოვითხოვოთ ამ თავრობისაგან, აზრზე არ ვარ. ჭუჭყიანი წყალი როცა მოვარდება, ყოველთვის ჭუჭყიანი წყალია და უნდა გაფილტრა იმას, რომ ერთი სამი დღე უნდა გაფილტრო, რომ დალიო. და არც ისმება ის წყალი. აბა სხვა რა ვთქო, ნორმალურად არ მოდის წყალი. როცა კი მიმართავთ, ამბობს, რომ ასე ვაკეთებთ და ამ ვაკეთებთ, საშველი არ ადგება. მოსახლეობის მოთხოვნას გამოეხმაურა ვარდისუბნის ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებული. ალექსი ბარდანაშვილის განცხადებით, პრობლემა რამდენიმე დღეში გამოდარებისთანავე მოგვარდება. ერთი კვირის წინ რაღაცა მილში გაიჭედა. 100-იანი მილი მოდის, რომელთაც ეს უბანი მარაგდება. შევატყობინეთ შესაბამის სამსახურს, ვისაც ტენდერი აქვს მოგებული და აკეთებენ ამ საქმეს. ორშაბათს ჩემპიონები მოვიდოდნენ და მოვიდა წვიმა, დღესაც წვიმაა და კაცო ადამიანი მეულება, როგორც კი აი მზემ გამოაშუქებს, ეგრევე ვთხრით იმას. ვეძებ და პოულობ და ვაკეთებთ იმ წყალს და ახლა მე თავზემო ძალა არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ პირადად ხო არაფერი არ აგვახაც ბიუჯეტი ჯერჯერობით და იმათზე ვარ დამოკიდებული. ჩემი მოვალეობა ჩამეყენებინა საქმის კურსში, საქმის კურსში არიან და გაკეთდება ეს საქმე. სოფელ ვარდისუბნის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემების დროულად მოგვარებისკენ მოუწოდებს.